Kobuletis მოსახლეობა recreatsiul zonashi daqebul mshenneblobas aprotestebs adgilobrivebs xhebis gachekhva da amadgilze sazapkhulo bungaloebis ashaneba ar mosond. Mosakhleobis motkhovnas kartuli otsnobis Kobuletis organizatsiis aseve Kristian Demokratuli mozdraobis tsevrebits uertdebien. Politikuri partiebi Kobuletis gamgeobas mshenneblobis shecherebisa da xhebis gachekhvisgan tavis shekavebas urcheben. Sadat არაფრითარ შეიძლება წვანენარგავების განადგურება და ასწლოვანი ხეებია ხედავ დანომრილი ხეებია და არაფრითარ შეიძლება ეს არის ერთადერთი სკვერი სადაც ქობულეთელ კაც შეუძლია მოვიდეს და დაისვენოს აქცია გაიმართა გონიოშიც ადგილობრივები დაბაში გახსნილი საროსკიპოების მუშაობას აპროტესტებენ და ტურისტული სეზონის ჩავარდნაზე საუბრობენ გონიოს მკვიდრთა მიერ ორგანიზებულ აქციაზე გვიან საღამოს ბათუმის მერიც მივიდა ტარიელ ცეცხლაძე ჩაგვართვება ახლა გონიოდან პირდაპირ ეთერში ტარიელ რა შედეგით დასრულდა ეს აქცია გოში გონიოს მოსახლეობამ აქცია გამართა და დასახლებაში მომრავლებული ბორდელები გააპროტესტა. ადგილობრივების თქმით, შუა აზიიდან შემოყვანილ სექსმუშაკებს პოლიცია მფარველობს. გონიოლები შიშობენ, რომ ამ პრობლემის გამო შესაძლოა წელს ტურისტული სეზონი ჩავარდეს. მოსახლეობა ასევე სოფელში გარყვნილების გავრცელებაზე საუბრობს და დახმარებას ადგილობრივ თვითმმართველობას ხოვს. ყოველი ფეხის გადადგმაზე ვარ შიშის ქვეშ. მოვიტყობთ რომ ეს საროსკიპოები ეს გოგოები ეს თურქები მოგვაცილონ საერთოდ. სოფელი გაირყვნა და იმედია ვიღაცა მოგხედავს და ჩვენს გასაჭირს გაითვალისწინებ. შეხედეთ ჯვართან. შეხედეთ სკოლასთან გვერდით არის ბორდელები. ხო შეიძლება ეს ვიღაცამ გაითვალისწინოს და დაგვიდგეს ფარში. მიოდი ჩემი მამიდაშვილის ერთად თურქმა იქიდან შემეიძახა რა მაგარი გოგოხარო. ხოდა მივედი გამოვეპასხე მივარდი ხელ მივარდი მევიდა ჩვენმა პოლიცია დამიჭირა. წიმიყვანა სასამართლო ჩამიტარ და 5 წუთში მომცა 7-დან 5-დან 7 წლამდე განაჩენი. წევედი მიწა ჩავდევი სახლის მიწა ჩავდევი ვისესხე ფული გედევიხად მაიჯარი მას 3000 ლარი გედევიხად მაიჯარიმა და სამწლიანი პირობითი მომცა ვენაცვალე ჩვენ საქართველოს მაგარი ხელის მოვკი და კაი პრეზიდენტი ვქავ ასე მომისმინო ჩემმა პრეზიდენტმა გონიოლების პრობლემას ადგილზე გუშინ ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე გაეცნო ქალაქის მერი მოსახლეობას დაპირდა რომ ადგილობრივი თვითმმართველობა პრობლემას ორ დღის ვადაში გადაჭრის სადაც მოსახლეობის სურვილია მერის რეაგირება უცილოდ იქნება და ჩვენ არავის არ მისვათ უფლებას რომ ჩვენი გონიოლი მოსახლეობის გულის ტკივილი დავტოვოთ ღიად ჩვენ ვიქნებით ამ ხალხის გვერდით და ყველა ის ტკივილი და ის პრობლემა რომელიც ამათაც უხებთ არის ჩვენი პრობლემა და ჩვენ ერთობლივად გადავწყვეტ ძალმოკლევადაში ამ ყველაფერს მაცით სექსმუშაკების ძირითადი ნაწილი შუა აზიიდან თურქებმა შემოიყვანეს და კლიენტურის ძირითადი ნაწილიც სწორედ თურქეთის მოქალაქეები არიან. ტარიელ ცეცხლაძე საუბრობდა გონიოდან პირდაპირ ეთერში.